Galten Tagartis, Kuleva Zeminda, Shevacherot Queni, Kura Dreba, Kaklovani, Uturebis Bazris Mimukhua Sekheba, Skuleva, Sakartoloshi, Salin Saint Erso, Prognose Biamovikit, Magalta Trilis Bazartan Mimartebit, Galten Tagartin, Ambopsrom, Trilis Mosablianova, Sakartoloshi, Dabalietun, Tatu Mosablianova, Soplio Sashualum de Moimat, Sakartolos Aks, Armobis, Gaur Magabis, Potential, Galten Tagartis Shepasebit, Trilis Sectoris. Distribuit საჭიროა საშრობების და გადამუშავების განვითარება, რადგან ხარისხის შემცირებას იწვევს არასწორი პოსტ-ჰარვესტი. Რაც შეეხება კაკლის წარმოებას, აქ 2018 წლიდან მზარდია ეს წარმოება, რაც უკავშირდება 2014 წელს გაშენებული ბაღების მსხმოიარობაში შესვლას. Კაკლის მოსავლიანობა ჰექტარზე მნიშვნელოვნად ჩამოუვარდება მსოფლიოს საშუალოს, თუმცა საქართველოში გაშენებული ჩანდლერის ბაღების მოსავლიანობის გაუმჯობესება წარმოება მოების ზრდის პერსპექტივას იძლევა ეს გალტენ ტაგარტის შეფასებით. Მისივე შეფასებით არსებული ენერგები 2030 წლისთვის დაახლოებით 5600 ტონა კაკალს მოისხამს. კაკლის შენახვისთვის აუცილებელია საშრობები, სექტორის განვითარებისთვის კი აგრონომიული ცოდნის ამაღლება და ბოლოს ნუშის ბაზარი. საქართველოსთვის ნუშის წარმოება საკმაოდ ახალი მიმართულებაა, რომლის წარმოებაც სტაბილურად იმატებს და ამას მიუყვება მოთხოვნაც გალტენ ტაგარტის შეფასებით 2030 წლისთვის დაახლოებით 4900 ტონა ნუშის მოსავლის მიღების შესაძლებლობა. ევა ბოჭორიშვილი და დაჩი მუჯირიშვილი არიან ჩემთან ერთად, მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ევა, თქვენგან დავიწყოთ, რატომ მიიქცია ესე ვთქვათ აი ამ ბაზარმა ყურადღება და ესე ვთქვათ მთავარ მიგნებებზე, მე უკვე დაჩის გავესაუბრები. მოგესალმებით ელენე, მიესალმები მაყურებელს. ზოგადად ანუ ბოლო წლებში კაკოვანი კულტურების თხილი კაკალი ნუში მიმართ ინტერესი საქართველოში არის ძალიან გაზრდილი და ეს ორ ძირითად ფაქტორს უკავშირდება. პირველი ფაქტორი არის ის, რომ ამ პროდუქტების ღირებულება არის მაღალი, მაღალია მოთხოვნა მსოფლიო ბაზარზე. ეს პროდუქტები, როგორც საცალოთ, ასევე სხვადასხვა პროდუქტების წარმოებაში ინგრედიენტად გამოიყენება, შესაბამისად მაღალია მოლოდინები, რომ შემოსავლები ამ დარგში გაიზრდება. ხა ეს ასე არის თხილის შემთხვევაში, რომელიც საქართველოს შემთხვევაში არის საექსპორტო პროდუქტი. ქვეყანა ყოველწლიურად დაახლოებით ათეულობით მილიონი დოლარის შემოსავალს იღებს ამ პროდუქტიდან და მოლოდინია, რომ ეს კაკალიც და ნუშიც გავა საექსპორტო ბაზრებზე. ხა მეორე ფაქტორი, რამაც ანუ დააჩქარა დარგის მიმართ ინტერესი, ეს არის მთავრობის სხვადასხვა დახმარების პროგრამები. ანუ როგორც მოგახსენებათ, ხა თხილის და კაკლის წარმოებაში ანუ საკმაოდ დიდი ისტორია აქვს საქართველოს და ძირითადად იწარმოება და შინამეურნეობებში. თუმცა ამ მთავრობის პროგრამების შედეგად ძირითადად ანუ კაკლის და ნუშის შემთხვევაში გაშენდა კომერციული ბაღები და მოლოდინია, რომ ანუ მოსავლიანობის გაზრდის შემთხვევაში გაიზრდება ამ კულტურების ექსპორტიც. თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ სამკმაოდ კონკურენტულ ბაზარზე მოუწევთ შესვლა ქართველ მწარმოებლებს. ხო, და ასევე ჩანს ისიც სამკლევიდან გამომდინარე, რომ მაინც არის ესე ვთქვათ, ერთი არის, რომ ვთქვათ, დააფინანსო და გააშენო, но, მაგრამ მეორე არის, რომ მოუარო, სწორად მოუარო და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, და აი ამ ნაწილშიც ვთქვათ, რაღაცნაირად იკვეთება, რბილად გაქვთ ნათქვამი, გასაგებია, რომ პოტენციალზე საუბრობ და მიმზიდველობაზე ამ ბაზრის, მაგრამ ფაქტი არის, რომ აქაც არის გარკვეული გამოწვევები. რა თქმა უნდა, როგორც სოფლის მეურნეობის სხვა პროდუქტებშიც, ანუ გვაქვს ჩვენ პრობლემა ხარისხის, ანუ ყველა კულტურის მიმართულებით და ასევე სტაბილური მოცულობების წარმოების კუთხით. სწორედ ამიტომ ახლა ჩვენ ამ კვლევაში ყურადღება გვაქვს გამახვილებული საექსპორტო ბაზრებზე, ზოგადად რა ტენდენციებია მსოფლიოში, წარმოების მოხმარების კუთხით, რა ფაქტორები ახდენს გავლენას ფასებზე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ბაზრისთვის და ასევე შევეხეთ საქართველოსთვის მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის მოსავლიანობა, მოლოდინები, რა გამოწვევებია, თქვათ ამ ეტაპზე დარგი თანხდება, რომ არის მნიშვნელოვანი გამოწვევები და გარკვეული ნაბიჯები არის ამ მიმართულებით გადადგმული, მათ შორის სახელმწიფოს დახმარების კუთხითაც. ეს იქნება შეწავლა, ეს იქნება გადამამუშავებელი თუ შემნახველი ფართობების განვითარება და უნდა ვთქვათ, რომ პოზიტიურია ის ფაქტორი, რომ ამ გამოწვევებს ყველა მხარე, ანუ დარგის მოთამაშეები უკვე თვალს უსწორებს და გარკვეული ნაბიჯები არის გადადგმული. კი, და ევა, აი ამ ნაწილში ვთქვათ, ერთი არის ვთქვათ სახელმწიფო თავისი თანხებით როგორ ეხმარება აი ამ სექტორს. მეორე არის ვთქვათ, აი დონორების ჩართულობა
როგორი არის, ან რაღაც პროექტები თუ არსებობს, სადაც თქვათ პირდაპირ თქვათ გადასახადის გადამხდელის ფული არ იხარჯება, მაგრამ შესაძლოა ეს ეხმარებოდეს აი ამ სექტორს. ამ ნაწილში ან დონორების აქტიურობაც არის ძალიან მაღალი, განსაკუთრებით ასევე აღსანიშნავია როგორც ანუ საშრომების დაფინანსების კუთხით, ასევე ცოდნის ამაღლების კუთხით, მათ შორის ანუ თამთავრობასთან თანამშრომლობითაც ჩამოყავთ აგრონომები სხვადასხვა ქვეყნებიდან, რომლებიც ჩვენს ფერმერებს გამოცდილებას უზიარებენ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად, იმიტომ რომ მოსავლიანობა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, დასაწყისში არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა და დონორების ჩართულობაც და კონტრიბუციაც ამ დარგებში არის ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა ამ შესავლისთვის და მიმოხილვისთვის. დაჩესთან გადავალ უფრო კონკრეტულად აი ამ ბაზრებთან მიმართებით. სამი ბაზარი არის არჩეული, ხომ? დაჩეს არის თხილის ბაზარი, კაკლის ბაზარი და მუშის ბაზარი. აი მოკლედ მთავარი მიგნებები თქვენი კვლევის რა არის აი ამ სამივე ბაზართან მიმართებით? პირველ რიგში ვისაუბრებ საერთაშორისო ბაზრებზე თითოეული კულტურისთვის და შემდგომში გადავალ უკვე საქართველოს ბაზარზე, უკაცრიელი კონტექსტი რო გქონდეთ. პირველ რიგში დავიწყებ თხილით. თხილის საერთაშორისო ბაზარზე წარმოება მზარდია, ბოლო 6 კვარტლის განმავლობაში საკმაოდ მომატებულია, 585 მილიონი კილოგრამი იყო ნაჭურგათვლითი წარმოება. აქ როგორც მოგეხსენებათ, უდესი მოთამაშე არის თურქეთი 71%-ით და ის ასევე ფიგურირებს ძირითადად საექსპორტო ბაზარზეც, აქ არის ლიდერი. რაც შეეხება მოხმარებას, მოხმარებლები ძირითადად თხილის არიან ევროკავშირის ქვეყნები, რადგანაც თხილი არის ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტი შოკოლადის წარმოებისთვის და ამიტომაც უყურებთ ასეთ სურათს. დინამიკაში რო შეხედოთ საექსპორტო ბაზარს, როგორ უნდა ხედავთ ასეთ ტენდენციას, რომ მთლიანობაში ღირებულება არ იცვლება, თხილის საერთო ღირებულება საექსპორტო, მაგრამ ფასი იკლებს და რაოდენობა იმატებს. და ეს დაკავშირებული არის როგორც თხილის, ასევე სხვა კაკლონების წარმოების მატებასთან. ადგილობრივ ბაზარზე რო გადავიდეთ, საქართველოში თხილის ბაღები არის დაახლოებით 70-დან 72000 ჰექტარი. აქედან 55000 ჰექტარი არის მცირე 3 ჰექტარამდე ზომის ბაღებით მოცული. ეს მიგვითითებს, რომ მეტაკლებად ბაზარში არის ძალიან დიდი ფრაგმენტაცია და ამას მოყვება მას შემდგომში შედეგი, რომ მოსავლიანობა არის ძალიან დაბალი მსოფლიო საშუალოსთან შედარებით, 0.72 ტონა ჰექტარზე. შესადარისად მსოფლიო საშუალო არის 1.14 მეტიონა ჰექტარზე და აქედან გამომდინარე, თუ მოახერხებთ მოსავლიანობის ამაღლებას, წლევანდელ 13.1 მილიონ კილოგრამ წარმოებას გავზდით 25.2 მილიონ კილოგრამ წარმოებამდე. დაჩი, ამას სჭირდება ვთქვათ აი ამ ჰექტრების გამსხვილება, თუ შესაძლებელი არის იმ პატარა ჰექტრების შიგნითაც ვთქვათ ამ მოსავლიანობას? ჩვენთვის საბედნიეროდ არ არის აუცილებელი გამსხვილება, ეს ექსპერიმენტი უკვე ჩატარებულია, რომ თუ უბრალოდ სწორედ შეწამლავენ და ძალიან მარტივ პროცედურებს შეუტარებენ თავიან ნათეს ფართობს, ძალიან მარტივად მიიღწევა სოფლიო საშუალო. ამის გარდა, რომ გადავიდეთ საექსპორტო ბაზარზე, საქართველოსთვის მთავარი საექსპორტო ბაზარი არის ევროპა, რაც კარგია, რადგან ევროპაში გატანილი თხილი ძირითადად არის უფრო ძვირი, ვიდრე სხვა ქვეყნებში გატანილი თხილი, მაგრამ სექტორს თუ კიდე უნდა ზრდა, აუცილებელი არის ეს თხილი კიდევ გავზარდოთ. ამაში მთავარი ხელშემშლელი ფაქტორი არის ხარისხი. იმისთვის, რომ ევროპაში გავიტანოთ თხილი, ხარისხი უნდა მოამატოთ და სწორედ ამისთვის არის საჭირო განვითარება როგორც წარმოების, ეს შეწამლა, ასევე შენახვის, რაც ითვალისწინებს სწორედ თხილის საშრობების შენებას. ეს გათვალისწინებული აქვს კარგად სექტორს, როგორც აღნიშნა, და ამიტომაც ფინანსდება მრავალი ესეთი საშრობის შენება. 15 აშენებული 2015-დან 2023-ის ჩათვლით სახელმწიფო დაფინანსებით, რაც იტევს დაახლოებით 8200 ტონა თხილს. ეს საკმარისი არ არის, მაგრამ პროგრესი არის მიმართულებით. რომ გადავიდეთ კაკალზე, კაკალში მსოფლიო ბაზარზე აქაც არის ძალიან მზარდი წარმოება. ძირითად მოთამაშეები კაკლის ბაზარში არიან ჩინეთი და აშშ, ჩინეთი 50%-ით, აშშ დაახლოებით 25%-ით და მოხმარებაში რო შევხედოთ, ჩინეთი თავის წარმოების უდიდეს წილს თვითონვე მოიხმარს, ანუ მსოფლიო წარმოების 40% ისევ ჩინეთზე მოდის. ამიტომაც თავარი საექსპორტო მოთამაშე კაკალში არის აშშ. ექსპორტის დინამიკას რო შევხედოთ, აქაც ისევ ხედავთ ღირებულების უცვლელობას, რაოდენობის მატებას და ფასის კლებას. ისევ იგივე წარმოების ასეთი მზარდობის გამო. ადგილობრივ ბაზარზე რო გადავიდეთ,
კაკალი საქართველოს ახალი სფერო არ არის, მაგრამ ბოლო დროს დანარეგულირების ფარგლებში გაშენებული არის 3300 ჰექტარი ბაღები, მთლიანობაში 4500 ჰექტარი ბაღი გვაქვს კაკლის და ეს ახალი ბაღები ძირითადად არის უფრო კორპორატიულად მოწყობილი, უფრო უკეთესი ეფექტურობით. რაც გვაძლევს იმის თქვენ საშუალებას. ამაზე ვამყარებთ. დიახ, ამაზე ვამყარებთ ზუსტად სექტორის მოვალ ზრდას, დიახ. და ამ მომენტისთვის წარმოება ჩვენ გვაქვს 3.2 მილიონი კილოგრამი და ველოდებით რომ 5.9 მილიონ კილოგრამამდე გაიზრდება 2030 წლისთვის. რაც შეეხება მოსავლიანობას, ამ მომენტისთვის მოსავლიანობა არის მსოფლიო საშუალოსთან შედარებით დაბალი, 2 ტონა ჰექტარზე, როდესაც მსოფლიო საშუალო არის 3.1 ტონა ჰექტარზე, მაგრამ ეს მარტივად იხსნება იმ ფაქტით, რომ როგორც ვახსენეთ, სრულ მსხმოებაში ჯერ არ არის შესული და როშევა მეტაკლად მივახლოდებით ამ მსოფლიო საშუალოს. ნუში. ნუშს შეეხება. ნუშის მსოფლიო წარმოება არის მზარდი ბოლო წლებში, ცოტა კლება იყო ბოლო ორ წელში, მაგრამ ეს ისევ ზედმეტ წარმოებას უკავშირდება. უდიდესი მოთამაშე აქ არის აშშ, აშშ აწარმოებს 75.9% მსოფლიოს ნუშის და ასევე არის უდიდესი ექსპორტიორიც. მოხმარებას რაც შეეხება, აქ ველ ფრაგმენტულია მოხმარება, ძირითადად განვითარებული ქვეყნები იხმარენ, რა ქვია, ნუშს. რო გადავიდეთ დინამიკაზე, აქაც ზუსტად იგივე სურათია, რაც თხილში, რაც კაკალში, იგივე ღირებულება, კლებადი ფასები და იმატებს რაოდენობა. ადგილობრივ ბაზარზე რო გადავიდეთ, პირველ რიგში უნდა ვახსენოთ აუცილებლად, რომ ნუში არის ძალიან ახალი პროდუქტი საქართველოსთვის. მისი წარმოება უკავშირდება პირდაპირ დანერგომომავლის პროექტში ამ ნუშის ნერგების დაფინანსებას და რაც 2015-ის მეორე დარგული არის დაახლოებით 7500 ჰექტარი. აქედან 4300 ჰექტარი არის ამ დანერგომომავლის ფარგლებში და არის ზომით 15 ჰექტრამდე და დანარჩენი არის უკვე დიდ კომპანიებზე, მაგალითად უდაბნო და ნაცი კორპორატები. რაც შეეხება მოსავლიანობას, ამ მომენტისთვის მოსავლიანობა ძალიან დაბალია, მაგრამ ეს როგორც კაკალში ისე უკავშირდება ნერგების სიახლეს, როდესაც ან 0.5 ტონა ჰექტარზე არის საქართველოსში ახლა, როდესაც სოფლიო საშუალო იყო 1.5 ტონა ჰექტარზე, მაგრამ ჩვენი გათვლით 2030-ისთვის როდესაც მსხმოიარობში შევა ჩვენი ნერგები მიაღწევს 2 ტონა ჰექტრამდე მოსავლიანობას, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია. ამ მომენტისთვის გვაქვს 1.2 მილიონი კილოგრამი წარმოება აქვს, მაგრამ სრულ მსხმოიარობაში შესვლისას მივახწევთ 4.9 მილიონი კილოგრამ ნაჭუჭ გათვლილ წარმოებას. და ემამაც ახსენა, რომ თქვათ საკმაოდ რთული იქნება, იმიტომ კონკურენტული ბაზრებია, ამ ბაზრებზე შესვლა და მით უმეტეს იქ თავის დამკვიდრება. აი ამისთვის რა შეიძლება გავაკეთოთ, ხო? ანუ აქ რაღაც ნიშურზე ვერაფერზე ვერ ვისაუბრებთ, ხო? ანუ აი რა როგორ უნდა მოიქცეთ აი ამ ნაწილში? პირველ რიგში უნდა დავაცადოთ ჯერ გავარკვიოთ საქართველოს ბაზარი როგორ ვითარდება. ჯერჯერობით კაკალშის და ნუშის ადგილობრივ მოხმარებას ბოლომდე ვერ აუდის ადგილობრივი წარმოება. ჯერჯერობით ადგილობრივ ბაზარზე არის კიდევ უფრო დიდი ფასები ვიდრე საერთაშორისო ბაზარზე, ამიტომაც იმ შემთხვევაში თუ კიდევ გაიზარდა ადგილობრივი მოხმარება, შეიძლება არც კი უნდათ წარმოებლებს საერთოდ გატარა, მაგრამ ძირითადად მაინც სექტორები უყურებენ, რომ მომავალში, როდესაც გაიზრდება უკვე, საექსპორტოდ გაიტანენ. და ამაში დიდად ხელშეშლილი ფაქტორი კაკალში ყოველ შემთხვევაში არ ფიქსირდება, რადგანაც ქართული კაკალი შანდლერჯიში მაღალი ხარისხით გამოირჩევა და ერთადერთი რაც უნდა გავაკეთოთ, არის ეს ხარისხის შესანარჩუნებლად სწორი პროცედურები ჩავატაროთ. და ამის გარდა დიდად პრობლემას მე ვერ ხედავ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, ევა ბოჭერიშვილი, გალდენ დაგარდის კვლევების დეპარტამენტის უფროსი და დაჩი მუჯირიშვილი, გალდენ დაგარდის ანალიტიკოსი იყვნენ ჩემთან ერთად.